კორის მუნიციპალიტეტის სოფელ ქიწნისთან მომხდარი ავტოსაგზაო შემთხვევის შედეგად დაშავებულ ახალგაზრდა ქალს ოპერაცია ჩაუტარდა. როგორც სამედიცინო დაწესებულებაში განაცხადეს, პაციენტს ლავი წისძვლის მოტეხილობა აღენიშნებოდა და ქირურგიული ჩარევა ამის გამო გახდა საჭირო. გორი ერგნეთის საავტომობილო გზის ქიწნისის მონაკვეთზე მოძრავი მიკროავტობუსი გზის სავალი ნაწილიდან გუშინ გადავიდა და გადაბრუნდა. შედეგად ორი ახალგაზრდა დაშავდა, მათი ჯანმრთელობის მდგომარეობა სტაბილურია. გუგონა საქლავის ძველი გატეხინი მათ. რამდენი ისხდნენ? 4-ნი. 4-ნი ისხდნენ. ანუ სამგზავრო არის ეს? მაშუტკა თუ? არა, არა. ანუ აქ სოფელში ცხოვრობს. საკუთარი მანქანა. მიზეზი რა არის ავარიის? ერთმანეთ შეეჯახნენ თუ უბრალოდ გადავარდნენ? ო, ჯიპს დაეჯახა. და იმ ჯიპის პატრონი? არ ვიცი, მინდა და სად არის.